ბავშვთა დაცვის დღისადმი მიძღვნილი კვირეულის ფარგლებში კინოცენტრ აფხაზეთისა და აფხაზეთის კულტურისა და განათლების სამინისტროს საგანმანათლებლო პროგრამების სამსახურის ინიციატივით და საზოგადოებასთან ურთიერთობის სააგენტოს პროფირის მხარდაჭერით არაერთი შემეცნებითი და გასართობი ხასიათის ღონისძიება გაიმართა. დასკვნითი ღონისძიება სახელწოდებით ნაყინების თაიგული ბავშვებს აფხაზეთის ნომერ მეორე საჯარო სკოლაში მოეწყო. აქციის ფარგლებში კომპანია გურჯაანი ტრადიციისამებრ ყველა მოზარდს ნაყინით გაუმასპინძლდა. დღეს არის ნაყინის ფესტივალის დღე ჩვენ სკოლაში და ჩვენ დაგვირიგეს ნაყინები. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო გურჯაანის ნაყინს, რადგან ასე კარგად დაგვასაჩუქრა და ყველა ბავშვს ვულოცავ ბავშვთა დღეს. ჩვენი სკოლა მასპინძლობს აფხაზეთის მესამე საჯარო სკოლას. არაჩვეულებრივი ღონისძიება გაიმართა და ღონისძიების დასასრულს ჩვენს პატარებს გაუმასპინძლდნენ უგემრიელესი ნაყინებით და ბავშვები ნამდვილად ბედნიერები არიან. მინდა თითოეულ ბავშვს მივულოცო ბავშვთა საერთაშორისო დღე და ვუსრულო ბედნიერი ბავშვობა და მომავალი.